თავისუფალი ლიტერატურა. საღამოშვიდობის ძვირფას რადიო მსმენელებო, საზოგადოებრივ რადიოზე თქვენ უსმენთ გადაცემას თავისუფალი ლიტერატურა და დღეს ჩვენი საუბრის თემა იქნება ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი მოვლენა ქართული ლიტერატურისთვის, რასაც ქვია ავტორთა კითხვის თვე. ეს იყო სრულიად გრანდიოზული ლიტერატურული ფესტივალი, რომლის განმავლობაში, მთელი თვის განმავლობაში 31 ქართველ ავტორს მოусმინა 4 ქვეყანამ, ევროპის 4 ქვეყანამ და 5 ქალაქმა. წელს საქართველო იყო საპატიო ქვეყანა, ესეთი სტატუსით სარგებლობდა და შესანიშნავი საშუალება მიეცა ქართულ ლიტერატურას იმისთვის, რომ თავისი ხმა მიეწვდინა ევროპელი მკითხველისათვის. სწორედ ამ თემაზე ვსაუბრობთ დღეს მწერლებთან ერთად. დღეს ჩვენთან არის პოეტი და მწერალი თოფურია, მწერალი ბესო ხვედელიძე, მწერალი ბექა ქურხული და მე, რომელიც დღეს გადაცემის წამყვანის ფუნქციებსაც შევითავსებ, დიანა ანფიმიადი. კიდევ ერთხელ საღამომშვიდობის. სანამ კონკრეტულად სუბიექტურ შთაბეჭდილებებზე გადავალთ, მოკლედ მოგიყვებით საერთოდ რა ხდებოდა. ეს იყო ერთი თვე, როდესაც ლიტერატურული ფესტივალი, რომელსაც ძალიან დიდი ისტორია აქვს, მთელი 20 წლის ისტორია. ყოველ წელს ამ ფესტივალს ყავს თავისი საპატიო სტუმარი ქვეყანა, რომლის ლიტერატურასაც თარგმნიან, დიდი ხნით ადრე ემზადებიან ამ ქვეყნის, ასე ვთქვათ, ლიტერატურის გასაცნობად და წელს ასეთი ქვეყანა იყო საქართველო. ჩეხეთში, პოლონეთში, სლოვაკეთსა და უკრაინაში, 4 ქვეყანაში და მის 5 ქალაქში ყოველ საღამოს თითო ქართველ ავტორს უსმენდნენ სხვა ევროპელ ავტორებთან ერთად. რა თქმა უნდა, წარმოგიდგენიათ, როგორი ესეთი მასშტაბური ფესტივალი იყო. დავიწყებ ჩემი კოლეგა პოეტით თეასთან გადავალ. სანამ უშუალოდ იმაზე ვისაუბრებთ, ჩვენთვის ყოველი კონკრეტული ავტორისთვის რა მნიშვნელოვანი იყო ეს ფესტივალი. აი საერთოდ ქართული ლიტერატურისთვის რეალურად ერთ-ერთი პირველი ესეთი გრანდიოზული შანსი იყო და შენ როგორ ფიქრობ, რამდენად მნიშვნელოვანი იყო ეს ფესტივალი, როგორი შთაბეჭდილებები დაბრუნდი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ზოგადად თუნდაც ყველაფერს თავი დავანებოთ, ახლა საქართველოს ზოგადად აი როგორც ქვეყანა არის ჯერ კიდევ იმ სტატიაში, როდესაც აი მსოფლიოს თავი უნდა გააცნოს, აი უბრალოდ უნდა დაამახსოვროს აი სიტყვა ჯორჯიაც კი, ანუ ყველამ არ იცის ეს რომელი ქვეყანაა და შესაბამისად აი ამ მხრივ ანუ თავი როგორ შეიძლება გააცნო, ან ყველა სფეროში ვიღაცამ რაღაცა თავისი უნდა გაიტანოს და მათ შორის ლიტერატურაში და მწერლობაშიც და ეს იყო ამისთვის გადასარევი, ანუ მართლა მშვენიერი შესაძლებლობა, იმიტომ რომ მთელი პიარ ღონისძიებები, ანუ ძალიან ბევრი კარგად იყო დაგეგმილი, ძალიან ბევრი აქტივობა იყო ამ მხრივ გაკეთებული, ანუ სადაც მივდიოდით, თქვათ, მე ბანერებს ვეღარ მოუსწარი, როდესაც ჩავედი უკვე ჩეხეთში, მაგრამ იყო, თქვათ, იგივე ქართველი მწერლების ბანერები ქუჩებში დადგმული იყო, თქვათ, ფლეერები ასე დალაგებული და მახსოვს რაღაც პიცერიაში რაღაცა შევედი, იქ დამხვდა ქართული ფლეერები და ესე უცნაურად რაღაცნაირად მაინც რომ არ ელოდები, მაგრამ სინამდვილეში ის ერთი თვე მართლა საქართველოს სახელი იმ ქალაქებში, სადაც ჩვენ ვიყავით, ყველგან ისმოდა, რადიოში იყო თუ თქვათ ქუჩაში იყო თუ სადღაცას იყო, ანუ ავტობუსებზე იყო წარწერები ეს ქართული ანბანის და ქართული წინადადებები და სტიკერები გააკეთეს, მაგნიტები, რაღაცეები, ანუ ეს პიარ აქტივობები იყო ძალიან დაგეგმილი იმისათვის, რომ არა მარტო თქვათ შენი საქართველოს მწერლები გაეცნოთ, თვითონ ეს ქვეყანაც გაეცნოთ, იმიტომ რომ შენი ანბანია, შენი ენაა და სამენაზე ითარგმნა ჩეხურად, პოლონურად, უკრაინულად ეს ნაწარმოებები 30 ადამიანის, ანუ ეს არ არის ცოტა. ყოველდღე თითო ადამიანი ჩადიოდა, აი ეს რაღაცა თითქოს შტურმივით იყო, რაღაც ერთი ჩადიოდა, მიდიოდა, მეორე მოდიოდა, მეორჯერ მიდიოდა, მესამე მიდიოდა და ასე რაღაცა და საკმაოდ ისეთი მე ვიყავი ერთ-ერთი ბოლო, ვინც სადღაც 23 თუ 24 ვიყავი, აღარ მახსოვს, მაგრამ მაშინაც კი ჯერ ხალხი არ იყო დაღლილი, ანუ მოდიოდა ხალხი, პუბლიკა მოდიოდა, უსმენდა
და იმაზე უფრო ინტერესით უსმენდა, ვიდრე შეიძლება ვთქვა, რომ აი საქართველოშიდაც კი აი სპეციფიკა როგორია, აი საქართველოში შეიძლება კარგად ვერ იპოვო თქვათ აუდიტორია, სადაც შენს ნაწარმოებებს აიკითხავ. ის არის თქვათ მაგალითად რაღაცა ორგანიზება რო ხდება, თქვათ პოეტური საღამოსი, ხშირად არის რომ აი დაავალებენ, რომ აი თქვათ მოიყვანე, თქვათ შენ უფროს კლასელები, შენ ვიღაცა მოიყვანე, შენ ვიღაცა და ასე შემდეგ და თქვათ იმ ადამიანს შეიძლება სულ არ უნდა იმაზე ჯდომა, იმ თქვათ ღონისძიებაზე და შენი ლექსების მოსმენა, მაგრამ ზის იმიტომ რომ ვიღაცა ხათრი არ გაუტეხა, იქ არ იყო ასეთი საზოგადოება, იქ ყველა თავისნებით მოსული კითხვებს გისვავდნენ, თქვათ რა ინტერესებდათ მართლა და მე რეც რა იყო კიდე ახლა თუნდაც ის რომ 30 კაცი ჩავიდა და აი იმ დისკუსიებში რაც მე მოყვა აი ამ ყველაფერს მარტო ლექსების კითხვა არ იყო, ლექსების კითხვა თავდებოდა სადღაც 20 წუთში და 20 წუთის შემდეგ უკვე მიდიოდა დიალოგი იმ საკითხებზე, რომელიც ახლა ვთქვათ იმ ავტორისთვის იყო ნაცნობი და პუბლიკას აინტერესებდა და რა ვიცი, აი 1000-ნაირ თემას ვეხებოდით და მართლა ეს 30 კაცი რო ჩავიდა და რუსეთი ოკუპანტია იძახა თქვა, ესეც ახლა რა თქმა უნდა ძალიან დიდი ის არის, რომ ასე მარტივი ამბავიც არ არის თქო მაგას ვიცი. მაინც რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვისაც, ჩვენ შეხვედრაზეც ეს თემა ძალიან აქტუალური იყო, მაგრამ აი რომ დაუბრუნდეთ ლიტერატურას და ბესოს მინდა ვკითხო. ანუ იყო მაინც ენობრივი ბარიერი, იყო სხვა მკითხველი, ხო, სხვა ენობრივი მკითხველი. აი რა განსხვავება, აი როგორი მკითხველი თუ მსმენელი იყო, შენ როგორ ფიქრობ? როგორი ინტერესები გქონდათ, როგორ შეატყვა, როგორი ლიტერატურა არის პოპულარული თუ უყვართ, თქვათ, იმ ქვეყნებში და ასე შემდეგ. აი, მკითხველზე რა სიტყვი და მსმენელზე შესაბამისად. მოგესალმებით ყველას, რადიო მსმენელო. ძალიან კარგი ის იყო, მოკლედ თეატრს გავაგრძელებ, რომ მართლა მიეცა საქართველოს შანსი, რომ აი ესეთ ამ ინტეგრირების პროცესში, როდესაც რაღაც ევროპას უერთდებით, აქ სავიზო რაღაც ფორმალობები მოიხსნა. დრო უკვე ქვეყანამ სხვანაირად დაამახსოვროს თავი ევროპას უკვე კულტურით რაც აქვს მოკლედ ღირებული და ეს მშვენიერი შანსი იყო და რომელიც მე ვფიქრობ რომ ძალიან კარგად გამოვიყენეთ ავტორებმა ფაქტობრივად 4 ენაზე ითარგმნა ყველას რაღაც ნაწარმოები, ზოგის ლექსი, ზოგის მოთხრობა და მე ყოველთვის ვიმეორებ ხოლმე რომ თვითონ მოგზაურობაც უკვე ძალიან დიდი გადადგმული ნაბიჯი ავტორისთვის ძალიან ბევრ კაი ინიციატივას და ინსპირაციას შობს სამომავლო ნაწარმოებების შექმნაში. მე კონტაქტების დამყარება მოხდა, გავედით რაღაც კავშირებზე უკვე ჩემ შემთხვევაში მიდის საუბარი სლოვაკეთში მოთხრობების კრებულის გამოცემაზე და თარგმნიან უკვე პოლონეთში მიდის კიდე საუბარი მოთხრობების კრებულის გამოცემაზე. ეს ახლა აქ ჩვენთან საქართველოში ძალიან ძნელი იქნებოდა აქედან აი ეს დისტანციაზე რაღაცა მსგავსის მიღწევა და ეს ყველაფერი მართლა მადლობის მეტი არაფერი მეთქმის ძალიან ისეთი ფერადი, საინტერესო და ისეთი აი ის კონტა რაღაც კიდე თავისი ფონი ამ ყველაფერს, სწორედ რომ აი მკითხველის სახით რომელიც ესწრებოდა და მართლა თესტქმის არ იყოს, იქ არავინ არ იყო ძალით მოყვანილი. ყველა ყურადღებით უსმენდა ეს ეთყობოდა მე კიდევ აი ამ დიალოგს, რომელიც თქვათ ნაწარმოების კითხვის შემდეგ იმართებოდა დარბაზსა და ამ ავტორს შორის. ძალიან დიდი საქმე, ძალიან დიდი როლი ითამაშეს კიდევ მოდერატორებმა, რომლებიც წინასწარ ეცნობოდნენ ამ ავტორის შემოქმედებას და ძალიან ესეთი ზუსტად თარგმნიდნენ იმ ყველაფერს ემოციურად. და მე ვფიქრობ, რომ ჩვენმა ავტორებმა, ასე ვთქვათ, ძალიან კარგად დაამახსოვრეს იქაურას თავი და ეს მალე გამოჩნდება კიდევაც, იმიტომ რომ მე მარტო ჩემზე არ ვიტყვი და კიდევ რამოდენიმე ავტორი ვიცი, რომ უკვე დაინტერესებულები არიან რომ მათი წიგნის გამოცემაზე და ორგანიზებაზე ალბათ კიდევ ერთხელ უნდა ვთქვა, საოცრად ორგანიზებული ფესტივალი იყო ჩემთვის, სრულიად გასაოცარი იყო, იმიტომ რაღაცა ერთ და ორ დღიან ღონისძიებებზე იმდენი შრომა მიდის ხოლმე და მართლა 30 თვე იყო ისე დაგეგმილი, რომ აი იქიდან იქ ჩამოხვიდოდი, ყველაფერი აი ძალიან აწყობილი ხდებოდა, რაც ამ ქართული მენეჯმენტისთვის ცოტა ისეთია. შენ მაინც უკარგავდეთ, ესე ვთქვათ. ნუ ეხლა პოეტი და მწერალი თუ არ დაიკარგა, რისი პოეტი და მწერალია. საერთოდ აი ბექას მინდა ვკითხო, რაღაცნაირად შექმნილია ნებისმიერი ქვეყნის შესახებ, ესე რომელსაც არ იცნობ და შორიდან უყურებ რაღაცა ტიპის სტერეოტიპი თუ რაღაცა სახე. აი ეს რა იცოდნენ საქართველოს შესახებ? მოგესალმებით პირველ რიგში, ხო ძალიან საინტერესო
ის იყო რაღაცა ფესტივალი ძალიან საინტერესო დინამიკით. იმიტომ რომ რაღაცა ეს თვითფრინავი მანქანით, მატარებლით, მთელი დღე გზაში, მე საღამოს რაღაცა ისეთ ფიზიკურ ძალ რაღაცა მარშბრასოკი გამოგვივიდა, ისეთი გემრიელი თავგადასავლების მოყვარული ადამიანისთვის განსაკუთრებით საინტერესო იყო, ხო მთელი დღე გზაში ხარ, მე ხვდები უცხო აუდიტორიასთან, ყოველდღე ქვეყანას და გარემოს იცული. მე არ შემიძლია ძალიან დიდი მადლობით არ გავიხსენო ალექსანდრე ჭელიძე, რომელიც ბრნოში იყო ჩვენი მოდერატორი, სრულიად ფანტასტიკური გოგონა ირინე ტყეშელაშვილი ვროცლავში, თამთა გუგუშვილი ლვოვში და ჩვენ იოსებ იაკობ ხრუბეკი გვარს თუ არ უმახინჯებ იმ ბიჭს, ფანტასტიკური ბიჭი იყო ოსტრავაში, მარიანა კიჟანოვსკა ლვოვში და მე მინდა რომ ეს ადამიანები კიდევ ერთხელ გავიხსენო და დიდი მადლიერებით. რაც შეეხება თვითონ დამოკიდებულებას ხო რაღაცა სხვადასხვა ჯერტი აუდიტორია იყო ძალიან დაინტერესებული. მე ინტერესია თქვენ რასაც ბრძანებთ ახლა, ხო? იმ როგორც თეამ თქვა, კითხვის შემდეგ ჩნდებოდა შესაბამისი რაღაცა კითხვები, დამოკიდებულებები ყველა სფეროში ძალიან აინტერესებათ, მაგალითად ამაზე ძალიან თორემ მე წავედი რაღაც უცნაურად ესე დაემთხვა მოთხრობა, ერთი მოთხრობა იყო, რომელსაც ვკითხულობდით აჭარელი, რომელიც არის პანკისის ხეობაზე და მეორე მოთხრობა, რომელიც დიდი იყო და რომელიც ითარ უნდა მუსაკალა. ეს არის ავღანეთში რაც ხდება დღეს, აი ფაქტიურად რამდენიმე 4 წლის წინ ვიყავი იქ და ნატოს სხვა შორის ყველაზე ხშირად ითარგმნება ჩემი ნაწარმოები ეს მუსაკალა იტალიურად, რუსულად და ეხლა კიდე რამდენიმე ენაზე ეთყობა ძალიან აქტუალურია მთელი მსოფლიოსთვის. ხო და შესაბამისად როცა ეს წარდგენა ხდებოდა რომ სამხედრო რეპორტიორი მწერალი ის ცოტა ესე დაფეთებულები იყურებოდნენ გიორგი ლეონიძის იორამები ჯიბეში ბომბებს ხوار მალავს, მაგრამ როცა პირად კონტაქტზე გადიხარ და რაღაც ადამიანურ თემებზე მიდის ლაპარაკი და როცა ეს სწორხარ ესე არავინ არ იბღვირება და მე კითხვები ჩდებოდა ძალიან საინტერესო რაც ევროპაში და ჩვენთანაც ძალიან აქტუალური მაგრამ ქალთა უფლებები ან ეროვნული უმცირესობის უფლებები განსაკუთრებით პოლიტიკაზე და რუსებთან დამოუკიდებლ ლვოვში უკრაინაში მოგეხსენება ძალიან აქტუალური ეხლა ომის მდგომარეობაში იმყოფებიან ამაზე ძალიან აქტიური კითხვები აი განსაკუთრებით ბრნოში ვროცლავში და ლვოვში იყო აი განსაკუთრებული ინტერესი აი მთლიანად გლობალურად ამ პრობლემაზე რაც შეეხება ომის თემა, ტერორიზმის თემა, იგივე ეროვნული უმცირესობების თემა, იქ ამ ქვეყნებში ძალიან აქტუალურია, ხო, მაგალითად, ზემო სილეზია, ვროცლავი, ქვემო სილეზია, ოსტრავი, იქაც რამდენჯერმე შეიცვალეს. და ეს თემები ძალიან საინტერესო იყო და განსაკუთრებით, როდესაც აი მართლა სრულიად ადამიანურად და თანაგრძნობით საუბრობ, შენს გაჭირვება ეს აუცილებლად სათანადო რეაქციას იწვევს ნებისმიერი ეროვნების ადამიანში, მით უმეტეს როცა გულწრფელად და ალალად ლაპარაკობ, ყოველგვარი სტერეოტიპების გარეშე, ხო, აი მართლა გულწრფელად ლაპარაკობ, ჩვენთვის რა არის ქალთა უფლებები, რა არის ეროვნული უმცირესობის უფლებები, თან ისე დაემთხვა, რომ ორივე ჩემი მოთხრობა იყო მაგ მუსულმანებზე, იქ სადმის გადის ზღვარი ისლამსა და ტერორიზმის შორის. პოლონეთში განსაკუთრებით ძალიან დაინტერესებულები იყვნენ ამ რუსეთის წინააღმდეგობის მოძრაობა, თუნდაც იგივე ჩეჩნეთში. ავღანეთს თავისთავად ლვოვში განსაკუთრებით რუსებთან დამოკიდებულება. თუმცა იცით რა თქმა უნდა ხა რუსეთისადმი ჩვენი დამოკიდებულება გასაგებია, მაგრამ ამავე დროს როცა ლიტერატურაზე მეგობრები ალბათ დამეთანხმებიან, ხო, რომ როდესაც ლიტერატურაზე მიდის ლაპარაკი, ლვოვშიც განსაკუთრებით პოსტსაბჭოთა სივრცეში, განსაკუთრებით უკრაინულ და რუსულ ლიტერატურაში ეხლა წამოვიდა ეს ახალი ავტორები, ხო, იგივე სერგეი ჟადანი და რამდენიმე ძალიან საინტერესო ავტორი, მაგრამ დღემდე ხო გოგოლს და ალამის ჩეხოვსაც კი იყოფენ. ეს კიდე სპეციფიური დამოკიდებულება ამ ორ ქვეყანას შორის მოგეხსენება და აქედან გამომდინარე ჩემთვისაც და იმედი მაქვს აუდიტორიისთვისაც ეს ძალიან საინტერესო იყო და ასევე გაჩნდა ინტერესი აქ ჩვენი ნაწარმოებებისადმი რაღაც ტოპ 10-ის გამოქვეყნდა, სადაც მე მგონი მე და შენ მოვხვდით, რაც ასევე ძალიან გამიხარდა გილოცავ და რაღაც ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო ნებისმიერ შემთხვევაში. შენ აი პოეზიას წაიკითხა და პროზაც თუ როგორ იყო? პროზა არ წამეკითხოს, პოეზია იყო მარტო ნათარგმნი და პოეზია წავეკითხე. და აი პოეზიაში ყველაზე ისეთი მე მაგალითად მახსოვს კონკრეტულად რომელ ერთ ლექსზე და მიხვდები რა თქონდათ ისეთი რეაქცია და შენთან აი რა თემა იყო ისეთი ყველაზე სენსიტიური და ყველაზე რაღაცნაირად ბევრი დისკუსიის წყარო თუ რაღაცა ასე შემდეგ. რა ვიცი, ეს ლექსებისგან გამომდინარე არაფერი. ახლა მე სხვათა შორის ვიკითხე, რომ თქვენ რაზე წერთ მეთქი, ანუ თქვენთან რაზე წერენ. გასაგებია ჩვენ რაზე ვწერთ ახლა ასე თუ ისე მეტნაკლებად ვიცით და ჩვენც იგივე ვწერთ ასე, ანუ სიცოცხლე, სიკვდილი, სიყვარული. აი ეს არის ჩვენი მარადიულ თემებზე. მარადიულ თემებზე იწერება აქაც, ანუ
ანუ განსაკუთრებულად აი ესე რომ თქვა რომ რაღაცა ერთი ლექსი და არა. არ ვიცი. ესე ნამდვილად. ეს მე მგონი რაც ძველი ნაცავი პოეტ რაც ეგეთი ამბავი იყო ხო? ცალკე ხო ესეთ ფესვები მაქვს პოლონურ უკრაინული და ორივეგან ზუსტად იმ ქალაქებში მოხდი სადიდანაც არიან ჩემი წინაპრები წარმოშობით და ესე მოხდა კონტაქტზე გასვლა და დაესწრნენ ვროცლავშიც და მე ლვოვშიც ჩემს საღამოს და რაღაცნაირად დავადგინე ეს ურთიერთობა რომელიც გაიხსნის წინ იყო დაკარგული უკვე 1-40 წელით და კიდევ უფრო წინ და აი რა შეუძლია ლიტერატურას. კი ბატონო, ხო, ლიტერატურას მოგზაურობას და ნავი თვითონაც არ მიცნობდნენ ესე და რო გაიგეს რაღაცნაირად მოახერხეთ უკვე ამ ინტერნეტ ეპოქაში რომ წინასწარ მივაწვდინე რაღაცნაირად ხმა ვიპოვენ ამ სოციალური ქსელებზე დახმარებით და თვითონაც მოვიდნენ ძალიან გაიხარდათ და მოდერატორებზე ჩვენ თქვით უკვე და აი მე მართლა კიდევ ხო, მაშინ ამ თემაზე გავაგრძელოთ საუბარი, მსმენელი ყავს და გისმენთ საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის, საერთოდ მიყვარს როცა ლიტერატურაზეა საუბარი და მით უფრო ეხლა თქვენი მოგზაურობა უკრაინაში განსაკუთრებით დამაინტერესა ლვოვშიც ვარ დამყოფი და ლვოვის საზოგადოება ეს არის დასავლეთი უკრაინა და მაინტერესებს არის მე როცა ყოფილვარ ჩანდა იქ ეს განსხვავებულობა და საინტერესო ეხლა როგორი იყო მე თუ არ დამძრახავთ ცოტა განსხვავებული თემა მინდა მოგაწოდოთ და ეს შეეხება ქართულ ენას. მე შევხვდრი ვარ ახალგაზრდა მწერლებს და მithოვია რომ მწერლები თუ არა მას ვინ უნდა იყოს კომაგი ქართული ენის. ეხლა არ გეწყინოთ და გისმენდით. ჯერ იყო და მენეჯმენტი, მერე იყო ტოპატეული, შემდეგ სენსიტიური. აი, მაინტერესებს თქვენ როცა წერთ და ან საერთოდ გაქვთ თუ არა პროტესტი, რომ დღეს ქართული ენა ამ დღეშია. მე ძალიან მიხარია ქართული ლიტერატურა იქნებოდა ყველაფერი ქართულის წარმატება, მაგრამ დღეისათვის აი კანონი უჯრაშიდებს ენის კანონი, ენის სიწმინდის დამცველი კომისია არ არის და რასაპირ მწერლები არაპირებთ, რომ პროტესტის ნიშნად ხმა მოიღოთ. მადლობა შენიშვნისთვის, რასაკვირველია გარკვეულწილად ვიზიარებ თქვენს შენიშვნას, როგორც ენათმეცნიერი ეს ჩემთვის ძალიან დიდი პრობლემაა. აი ცადე რომ ჩემი მეტყველებას დავკვირვებოდი, თუმცა არსებობს საერთაშორისო ტერმინოლოგია, რომელსაც ვერაფრით ვერ გავექცევით, მაგრამ რასაკვირველია, განსაკუთრებით ბარბარიზმებით ქართული ენა ძალიან ესეთი დამძიმებულია. სხვათა შორის ენობრივი ენა, ქართული ენა იყო ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ინტერესის ობიექტი ამ ფესტივალზე. დავიწყოთ მისი გრაფიკული მშვენიერებით და სხვათა შორის ამაზე კიდე ალბათ უნდა ვილაპარაკოთ. აი ესეთ პატარ-პატარა დეტალებზე რომელზეც მუშაობდნენ წინასწარ ორგანიზატორები. მაგალითად ის რომ ულამაზესი ეს ქართული მხედრული ანბანი იყო გამოყენებული თქვა სარეკლამო ბუკლეტებში, სხვა რაღაცა მოკლედ ატრიბუტიკაში ამ ფესტივალის. შემდეგ ყოველთვის როდესაც ავტოგრაფს ითხოვდნენ შეხვედრის შემდეგ, მე ყოველთვის თხოვდნენ რომ აი ქართულად დაწერეთ და მე ვცდილობდი ეს ჩემი საშინელი კალიგრაფია რაღაცნაირად დამემსგავსებინა და სხვათა შორის ქართულ ჩემ შეხვედრაზე ქართულ ენებზეც კი ვისაუბრეთ მეგრულ ენაზე და ასეთ როგორ არქ მოკლედ მონათესავე ენების და მთელი ასე შემდეგ ასე რომ ქართული ენა ნამდვილად იყო ერთ-ერთი მთავარი საპატიო სტუმარი ამ ფესტივალზე ლიტერატურის სახით და არა მხოლოდ გავაგრძელოთ საუბარი რა ვლაპარაკობდით მოდერაციაზე კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა სრულიად აღფრთოვანებული ვარ მეც ჩემი მოდერატორებით ყველა აი საოცარი იყო მაგრამ აი სრულიად დამადუმა იმაში ლვოვში უკრაინელმა პოეტმა რომელსაც არც ერთი მართლა არ მეგულება არც ერთი ქართველი ლიტერატურა ცოდნე თუ უბრალოდ დაინტერესებული ადამიანი რომელმაც აი ესე წაიკითხა ჩემი ლექსები მართლა შოკი მქონდა იმიტომ რომ მთელი თავისი ქვეტექსტებით მეტაფორების გახსნებით ინტერტექსტუალური კვლევებით და აი უბრალოდ ტექსტის ფორმა რომ მიეცა იმისთვის იქნებოდა
ესეთი ლიტერატურული წერილი, რომ სხვაგანაც იყო ასაკვირველია და ეს დამოკიდებულება რაღაცნაირი საქმიანი და ესეთი პატივისცემის გარდა ეს არის საქმესთან სწორი დამოკიდებულება, როდესაც ლიტერატურა რაღაცა ზოგადი კი არ არის კონკრეტული ხელოვნების დარგი, რომელსაც რაღაცა ცოდნა უნდა, რაღაც კვლევა უნდა და მკითხველამდე სხვა საშუალებებითაც უნდა მიტანა და არა მხოლოდ მხატვრული ტექსტებით. დიანა, შენის ნებართვით დაუბრუნდები, წეგან ვსაუბრობდი თემებზე. ხო, და ეთიას დავეთანხმები, რომ აი მომკალიბდა არ მჯერამე, რაღაც ამ შემთხვევაში ეროვნული, არგენტინული, პოლონური, უკრაინული ან რაღაც ვიეტნამური თემების, ხო, თემები არის რაღაცა მაინც ნებისმიერი ეროვნების ადამიანისთვის ნამდვილი ლიტერატურა, რასაც ქვია, არის საერთო. რაც შეეხება ენას, ამის ყველაზე ისეთი მძაფრი აღქმა მე მქონდა არა საღამოებზე, არამედ გზაში, როდესაც მივიდიოდით კოშიცედან ლვოვში და უნდა ბიჭებიც გავიხსენოთ, ხო, ფანტასტიკური მძღოლები ვყავდა ეს 500 კილომეტრიან გზაზე და ტელეფონზე ვსაუბრობდი გზაში, ქართულად, სახში ვდავრეკე და თუ მეგობარს ველაპარაკებ და მე არ დამოიწყდება, უცებ ამ მძღოლმა შემომხედა, იმიტომ რომ სლავური ენები მაინც ესმით, მე და სლოვაკური, ჩეხური, ფაქტიურად პოლონური, გნებავთ უკრაინული, მით უმეტეს სულ მაგას ვამბობდი, უკრაინაში პირველად ვარ და ძალიან მიხარ, რომ ნამდვილი უკრაინით ვიწყებ, ამ ლვოვის კიდეს ცალკე ამბავი აქ ამ თავის უნაუსოები და ამბები და მახსოვს ამ ბიჭმა შემომხედა სულად გაუგნებულმა და ერთ-ერთი სიტყვა ვერ გავიგეო. ანუ მიჩვეულია რომ მაინც იქ რო ტრიალებს სლოვაკეთში, ჩეხეთში, პოლონეთში ან ცენტრალურ ევროპაში სლავური მეტნაკლებად ესმიდა. აი ამ შემთხვევაში უკვე ეროვნული თემა გამეხსნა, რაღაცა მომეწონა რა, რომ ისეთი ენა მაგ რომელსაც ვერცერთ სიტყვას ვერ იგებენ, ანუ შენია რაღაც ხვის. და ეს ძალიან უცნაური რამეა, ხო? მით უმეტეს თუ ენათ მეცნიერს ვესაუბრებ, სულად დილეტანტურად გეუბნები, რაღაცა ეს კავკასიური ენები ცალკე ფენომენია საერთოდ, თავის ქართველური ენები ანუ ყველაფრიანა და ეს რაღაცა ასევე ძალიან დიდი სიმდიდრეა ჩვენს გრაფიკასთან ერთად. და გარკვეულ პრობლემასაც ქმნის, სანამ ამაზე ვილაპარაკებთ. ძალიან საინტერესოა ესეც. კარგი, რადიო მსმენელი ყავდა და ეხლა კიდევ ერთხელ გავახსენოთ ტელეფონის ნომერი, მგონი დამავიწყდა გამოცხადება. თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ და ჩვენს მწერლებს გაესაუბროთ ტელეფონის ნომერზე 2 40 91 92 2 40 92 92 და ეს ენა რასაკვირველია, გარკვეულ პრობლემას ქმნის უკვე თარგმანის შემთხვევაში, იმიტომ რომ სულ ამბობ, რომ ქართული ლიტერატურას რაღაცნაირი ბედისწერა აქვს, რომ ენაში ჩაკეტილია და ძალიან რთულია. თუნდაც ფაქტი ის, რაც ითარგმნა შუალედური ენის დახმარებით ითარგმნა, მაგალითად ჩემი ლექსები. რამაც სხვათა შორის ისეთი საინტერესო რაღაცა ფენომენი წარმოშვა, იმიტომ რომ სრულად შეცვალა მიმართვის, მაგალითად ერთი ლექსი, რომელსაც ქვია მოყვასი ქართულად და ინგლისურში ესე თარგმნეს მეზობლად. და იქაც ასე თქვა თარგმნეს მეზობლად. ლექსი რა თქმა უნდა თლიან შეიცვალა, რაღაცა კონოტაცია, თუმცა ძალიან პოლიტიკური გახდა და ერთ-ერთი ყველაზე ისეთი, იმიტომ რომ აი მეზობლს რომ ამობ ეგრევე იმათაც და ჩვენც რომ ერთი ქვეყანა წარმოგვიდგებოდა. ამიტომ ენა რასაკვირველია თარგმანი ნებისმიერ შემთხვევაში ცulis, ხო? აი, დეთანხმები ზუსტად ძალიან ზუსტი სიტყვა იპოვე, იმიტომ რომ თარგმანი ყოველთვის პრობლემაა, მით უმეტეს შუალედური თარგმნის მე უამრავი რამე იცვლება ახლა. შეიძლება თან მე ქართული გარდა იმისა, რომ ჩაკეტილი ენა, ძველი და რთული ენა, რამდენად გადაგაკეს ქვეტექსტები, რა შინაარსდებ ამა თუ იმ სიტყვაში, ხო ის რამდენად გადადის მე უცხო ენაზე გარდა ჩაკეტილობისა, ყოველთვის რთული რაღაცა. რთული საქმეა. რთული საქმეა. ჩვენ როდესაც ეს საღამოები იყო ყოველთვის ან ჩეხი ან სლოვაკი ავტორი. ბესო მე მაინტერესებს იმ შენს პარტნიორ ავტორთან ასე ვთქვათ, რომელთან ერთადაც იყო ეს კითხვები. ვთქვათ რაღაცა ინტერესი თუ აღმოგაჩნდა, რაღაცა თუ როგორი რაღაცა ვინ იყო ეს წერალი და ასე შემდეგ. ოთხივე შემთხვევაში რაღაცნაირად ესე დამემართა, რომ ასაკობრივი სხვაობა იყო ჩვენ შორის, ძალიან დიდი ხანდაზმული ხალხი იყო ჩემთან ერთად ასე წყვილში კი არა, ნუ და ძირითადად რაღაც აცდენები გქონდა, იმიტომ რომ ფაქტობრივად სხვადასხვა თაობის წარმომადგენლები ვიყავით და სხვადასხვა ინტერესებით, სხვადასხვა ძალიან თავის თავზე მიყვებოდნენ, აი ესეთი ძალიან რამოდენიმე
ესეთი ასაკოვანი, სადღაც 80 წლამდე ასაკის ადამიანები იყვნენ და იხსენებდნენ ეს მთელი გზა მატარებელში, ავტობუსში, იმაში, რაღაც თავის ბიოგრაფიას მეც მაყოლებდნენ. და ამ ხრივაც საინტერესო იყო და მათი დახმარებით მოხდა საბოლოო ჯამში აი ეს მე რო თქვი იცახან რომ რაღაცა თარგმანებზე მიდგა საქმე და უკვე წიგნის გამოცემაზე სწორედ ისინი იყვნენ ასე ვთქვათ აი ეს შუამავლები გამომცემლობასა და ჩემს შორის და კიდევ ყველას ის აღმოჩნდა რა ენაზე ვლაპარაკობდით რუსულად იმათაც და ჩვენც რაღაცნაირად ეს ენა ესეთი საერთო საშუალება გვინდა თუ არ გვინდა სხვა შესაძლოა მე ჩეხური არ ვიცი არც სლოვაკური არც პოლონური არც უკრაინული და ისე რუსული სწავლობით ვახერხებდით ეს კომუნიკაციის დამყარებას და საბოლოო ჯამში მე ვიცი რომ ძალიან ისეთი დიდარი ემოციურად ძალიან ისეთი ლამაზი დასამახსოვრებელი სამუდამოდ დასამახსოვრებელი დღეები გადავიტანე ამ ფესტივალის სახით და კიდევ ერთხელ მადლობა ორგანიზატორებს ასეთი საჩუქრისთვის. ჩვენ ვისაუბრეთ მოდერაციაზე და ქართულ დიასპორაზე, რომელმაც ძალიან დიდი როლი შეასრულა ამ საღამოების ამ ფესტივალის ფარგლებში, გარდა იმისა, რომ ტექსტების თარგმანში ვიცი, რომ ძალიან დიდია მათი წვლილი, ასევე აი კონკრეტულად ამ იმისთვის, რომ ქართული ენიდან შენი სათქმელი მიგეწვდინა. აი ამ იქაურ ქართველებზე რა შეგიძლია თქვა? როგორ მართლა ძალიან კარგი ჯგუფები მუშაობდნენ და გარდა იმისა, იმად გარდა ვინც თქვათ ჩართული იყო უშუალოდ ფესტივალის მზადებაში, ისაც იყვნენ ჩემ საღამოზე მაგალითად ქართული სტუდენტები იყვნენ ვროცლავის უნივერსიტეტიდან და ხო არ ქონია რაიმე ტიპის კონტაქტი ან რაღაცა. სტუდენტები მე არ შემხვედრია, მაგრამ და ეს თვითონ ისინი ვინც თარგმნიდნენ, ანუ ეს გოგოები, ანუ ძალიან გამიხარდა ის, რომ აი ფაქტობრივად ქართველები ახლა უკვე ყველა ქვეყანაში არიან და ადრე თუ მიდიოდნენ თქვათ იგივე იმისამ რომ ემუშავათ და თქვათ ემუშავათ არც თუ ისე კარგ პოზიციაზე, ახლა მიდიან უკვე სასწავლებლად, მიდიან თქვათ აკადემიური სტატუსის მისაღებად და კარგად არიან იმ ქვეყანაში, სადაც არიან, იგივე იქნება სლოვაკეთი, ჩეხეთი თუ რა ვიცი რომ აი ეს ქვეყნები სადაც თავიანთი ნიშა და თავიანთი გზა დაინახეს ამ ქვეყნებში და ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ ეს არის ისევ საქართველოს სახელის გატანა, ისევ ეს არის თქვათ ჩვენი რაღაცა დესანტივით და კიდე იცით რა იყო, აი მაგალითად მახსოვს სლოვაკეთში ვლაპარაკობდი, ძალიან მომიწონა იქ შეხვედრა იყო საბავშვო ბიბლიოთეკაში და სხვა შორის აი ძალიან მომიდა რომ ეგეთ საბავშვო ბიბლიოთეკა ჩვენს ქონოდა აქ. იმიტომ რომ აი რომ დავინახე ეს წიგნები საბავშვო ლიტერატურა სლოვაკური, აი რაღაცა ისეთი წარმოადგენა შემოგვხვდა რომ ამათ ძალიან კარგი ლიტერატურა აქვს. არ ვიცი შეიძლება ჩვენ რომ დაგვეწყოთ ასე ერთ ოთახში ეს ჩვენი ქართული წიგნებიც, ასევე იგივე წარმოადგენა შეიქმნას, თქვათ უცხო თვალისთვისაც არ ვიცი სიმართლე გითხრათ, მაგრამ იქ რომ დავიარე ძალიან მომიწონა ეს საბავშვო ბიბლიოთეკა და როდესაც ვუყურებდი, აი ვფიქრობდი კიდეს, რომ აი რა კაი იქნებოდა, რომ ეს რაღაცა თქვათ ახალი მწერლები, რომლებიც არიან ეს ახალი ავტორები გვეთარგმნა, მაგრამ აი ახლა ვინ გინდა იპოვოს სლოვაკეთიდან, სლოვაკურიდან ვინც თარგმნეს ქართულად, აი არ არის. ფაქტობრივად კადრი, რომელიც აი ახლა გააკეთებდა ამისთან საქმეს, ეს სპეციფიკურია, რა შეიძლება იპოვო თქვა ინგლისურიდან თარგმნელი, ფრანგულიდან თარგმნელი და რაღაცა ესეთი რაც ბევრია, მაგრამ აი ეს ჩეხური, პოლონური და ეს ანუ შუაგული ევროპა ესეც აი ესეთი კადრები ცოტაა და ეს ბავშვები ზუსტად მაგას აკეთებენ, რომ შემდეგში უკვე ეს კადრები აღარ იქნება ცოტა. რა ვიცი, აი მართლა აი ეს როდესაც დავდიოდი, ახლა კიდე არ ყოფილა რომ არ შემხვედრია აი ასე თანამედროვე წიგნები სხვა ქალაქებში, მართლა გადარბენაზე ვიყავით უყოლანი და მართლა ერთი ცხენი თარგმნიგზავრია დანარჩენი ყველაფერი. ანუ რაც ნახე, ახლა დარწმუნებული ვიყავი, სადაც სლოვაკეთში იყო, იქაც ჩეხეთში და პოლონეთშიც უკეთესი იქნებოდა და მართლა ძალიან ბევრია იქიდან სათარგმნიც და არა აქედან სათარგმნიც. ასაკურველი ამ სათარგმნთან დაკავშირებით მაგალითად ეს ბრნო ხრაბალის ქალაქია და რაღაცა ჩემ დროს ისე მიეწყო, მე 6 ავტორი ვიყავი და მე მგონი წინა 6-მა ყველამ თქვა როგორი დიდი პატივია მათთვის ხრაბალის ქალაქში და მოხვედრა და ესე რამ შეგაყვარათ ასე კითხეს და ჩვენ მე ვთხარი რომ ამას ახალ ხანს ითარგმნა მეთქი და
აი თარგმანს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მოკლედ. ამ ფესტივალის ორგანიზებას გარდა ჩეხური მხარისა, ჩვენი წერალთა სახლიც იყო ორგანიზატორი, ასეთ როლი არის თვისაც მასაც მადლობა და გადავუხადოთ, იმიტომ რომ ორგანიზება საერთოდ აი ყველა დეტალიდან, თუნდაც ის რომ შესაძლოა ჩამოვედი და ორგანიზატორის მეილი მოვიდა, რომ ამას მადლობა რაღაცნაირად გადაგიხადა, რამდენიმე ფოტო გამოგზავნა ისეთი, ხო? აი დეტალებამდე იყო რაღაცნაირად ძალიან კარგად გათვლილი და რაღაცა აი დაორგანიზებულიც არ მინდა ხო თქვა, იმიტომ რომ არ სწორი წარმოება ორგანიზებული რადიოს ორგანიზებული კარგად იყო საქმე დალაგებული ასე ჯობია ნამდვილად კიდევ რა შეგიძლიათ ამ ფესტივალზე ეს კაცი მინდა გავხსენო რომელიც ყველას გვეკითხებოდა ერთ ქართულ ანდაზას კი და ვიცი ეს სად იყო სლოვაკეთში იყო კოშიცაში ხო სხვადასხვა საინტერესოა ესეთი სხვადასხვანაირი ადამიანები მაგალითად ბრნაში იყო ერთი ადამიანი რომელიც განსაკუთრებით ამ მონათესავე ენებზე და გსვამდა ბევრ კითხვას იმიტომ რომ თვითონაც რაღაცა ყველას ერთ ესეთ ამ თემაზე ასაუბრებდა მე ერთი ბერძნულად მოსაუბრეც შემხვდა მაგრამ აი საინტერესო იყო ის რაც აი ბექა შენ რო კითხე რომ შორიდან შექმნილი რაღაცა სახე ესეთ რაღაცებს ვერ გავეკეცით იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რომ თქვათ ზოგიერთი კარგი კომპოზიტორი და რაღაცა პიანისტი და მწერალიც იცოდნენ რასაკვირველია ყველგან მე ძალიან ბევრს მეკითხებოდნენ სტალინზე ამხანაგ სტალინზე მეკითხებოდნენ განსაკუთრებით ბევრს ვროცლავში და როდესაც უთხარი რომ ამხანაგ სტალინთან მე მაქვს ფაქტიურად ვენდეტა იმიტომ რომ მთელი ჩემი წინაპრები რამდენიმე კაცი დავშით ქურხულები 24 წლის აჯანყებაში მონაწილეობის შემდეგ და ამოწყვეტილები ვყავართ აქედან გამომდინარე მაგ პირდაპირ მნიშვნელობით ამხანაგ სტალინთან ვენდეტა ცოტა ამოისუნთქეს და უამრავი საშინელებები მოყვნენ წითელ არმიაზე აი ლვოვი ხო ის არის ცნობილი ხო შორის ეს ცნობილი ჩერჩილი რო ძალიან დაობდა რომ ლვოვი დარჩენოდა პოლონეთს მაშინ უთხრა ლვოვი არასოდეს არ ყოფილა რუსეთში რაზეც ამხანაგ მოუპასუხა რომ სამაგიეროდ იყო ვარშავა რუსეთში ეს საკმაოდ გასაგები პასუხია ეს დღემდე განსაკუთრებით ვროცლავში და ლვოვში ეს არის ძალიან მტკივნეული თემა აი ეს სტალინისთან დაკავშირებით, ну ეს არის რაღაც. მაგრამ აი მე მაგალითად ბესო ყვებოდა მე რაღაც ისე გამოვიდა, რომ ნაპარნიკის გარეშე დავრჩი, ოსტრავაში მყავდა ძალიან საინტერესო პოეტი, ძალიან დავძმაკაცდით იაკობ ხრუბეკი, უკვე ვახსენე, underground ბარში, სადაც ამ საღამოს შემდეგ დილამდე ჩეხურ ლუდს გიახლებოდით და ქონდა პატივი გვესვა შვეიკის უსაყვარლესი სასმელი კოშტონიცა თუ არ ვცდები და აი უკვე დავანებეთ ამხანაგ სტალინს საერთოდ არ ყოფილა პოლიტიკაზე და სტალინზე დავიწყეთ ლიტერატურაზე დავამთავრეთ ლიტერატურაზე და შიგადაშიგ პანენკას 11 მეტრიანსაც ცნობილს ჩეხფეხბურთელებზეც გადავდიოდა და მეგონი აი რაღაცა თუ გახსენება საინტერესო საღამოს დილამდე რაღაც ძალიან გაუგეთ ერთმანეთს ბესო მე მგონი ხო ანუ სხვათაშორის როგორ არის იცით აი ახლა როდესაც ეს დიალოგები იყო და რაღაცა ეს მე სტალინზე ჩემთვის არ ვკითხავთ რა ვიცი ჩემს ნახვაზე არ გაახსენდა ცოტყობა რა ვიცი შენ გინდა თქო რომ ჩემთან ნახვაზე გაახსენდა რა ვიცი რაღაცა ესე ვთქვი ხო და ანა მაგრამ იცით როგორ იყო აი რაღაცებს ასაც ყვებოდი მაგალითად ომის პერიოდზე რაღაცებს აი თითქოს და არ ეჯერებოდა იმდენად წარმოუდგენელი ამბები იყო ეს ისტორიები მაგისთვის ახლა აფხაზეთში შეეხო ეგ თემა და რაღაც ამბები რომ მოვყვევი აი ახლა რაღაც მე უკვე მეცვენ გავჩერდი იმიტომ რომ მივხვდი რომ შეიძლება ამ ხალხს ეგონოთ რომ რაღაცა მე აქ ვიგონებ ან დააფეთო ზედმეტად ხო თია უკაცრავად სხვა შორის ვროცლავში და ლვოვშიც იგივე აი ამ პოლიტიკაზე და ამ წარსულზე ძირითადად თუ თქვენს თუ გახსოვთ უფროსი ასაკის ადამიანები კითხულობდნენ ახალგაზრდები უკვე ნაკლებად ანუ ვისაც ეს სოცლაგერი და განგრაცხოვდებოდა საბჭოთა კავშირისაგან იგივე რეჟიმი იყო და იგივე ტკივილებდნენ უფროსებისთვის გაცილებით აქტუალური ერაზეთია ამბობს ახლა ეს
ამბები ხო ომიდან და მეორე მსოფლიო ომიდან დაწყებული კითხვებს სვამდნენ კითხვებს უფროსები განსაკუთრებით. ხო ეს ახსენეს ერთხელ მახსოვს ერთი კაცი ცნობილი კითხვა იყო აი საბჭოთა კავშირის პერიოდის საქართველოს და ასეთი რაღაცა გკითხა რომ აიო როცა საბჭოთა კავშირში იყავითო ჩუქჩებს და უკრაინელებს თქვა ერთნაირად პატივცემდით მეთქე არ ვიცნობდი არანაირ ჩუქჩას როცა საბჭოთა კავშირში ვიყავი საერთოდ არც ვიცოდი და არც უკრაინელებს მომეპრინციპი აი არა უკრაინელებს კიდე ხო ნანახი მაინც ყავდა უკრაინელ ჩუქჩას არ ვიცნობდი ახლა რანაირად ბესო მე მგონი რაღაცა ნეპალის თემითაც იყო ხო დაინტერესება კი ყველა ქალაქში მე ეს საღამოების შემდეგ უკვე შენაურული ესეთი ურთიერთობა მიდიოდა და ყველა ინტერესდებოდა ფაქტობრივად მე და ვინ მონაწილეთაგან ზურა თველიაშვილი იყო ვინც ასე ვთქვათ ემიგრაციაში იმყოფებით ეს ბოლო წლებია და ყველა ინტერესდებოდა მიზეზით თუ რატო არ იქ და რა აქ სამშობლოში და რაღაც მე უყვებოდი და ყველას საბოლოო ჯამში აღეძრა ინტერესი რომ როდის მე ჩამოვიდეს ჩამომაკითხოს იქ ნეპალში და ავათვალიეროთ ერთად და მე მგონი ისეთი იყო ძალიან სიმბოლური მის მე რაღაცა ვიზა ლიბერალიზაციის მე პირველი უვიზო გასვლა იყო რაღაცა მე პლუს აი თუ გახსოვთ ყველა მონაწილეზე გააკეთეს რაღაც პატარ-პატარა სიუჟეტები რაღაც ფილმი ალბათ ნაკლებად ქვია მაგრამ ჩემ შემთხვევაში გამოვიდათ რაღაც ფილმი და ხა მითხრეს რომ მალე YouTube-ზე აიტვირთებათ 15 წუთიანი ფილმი გამოვიდა ფაქტობრივად ბრნოსთან პატარა ქალაქია სადაც ერთი ადამიანი ცხოვრობს მას მიმიყვანეს რომელიც რაღაც შარში გახვიეს ადგილობრივებმა სახლიდან ვერ გამოდიოდა მთელი თვეები ესეთი ასე ვთქვათ ცრუ თუ ყალბი რაღაც ისტორია მოუგონეს და დააკომპლექსეს მე მგონი რაღაც კაი წლები ასე არის გამოკეტილიო არ ჩეხეთში ხო და მე მიმიყვანეს როგორც ეს რა თრილერს ყვები შამანი მოსუგერო წყალი მიასწრო გამომეყვანა ასე ვთქვათ და გამოიყვანე მე ციგნები ვაჩუქე რაღაცა სუდაგი უპია და მოკლედ საკმაოდ ისეთი სიუჟეტი გამოვიდა სხვებს რაღაც ერთწუთიანები გავუკეთეს ეხლა გამორჩილად სტადიონზე არბენინეს სექტორ და თუთურაშვილი თვითრენავში ნავზე დამსვეს და ესე იგი ყოველს მითოლოგიური თემა იყო რა ვიცი ეს ჩემ შემთხვევაში კარგად გავერთეთ მოკლედ იქაურობით მე მგონი ისეთი კარგი გენერალური რეპეტიცია გამოგვივიდა 2018-ის ფრანკფურტისთვის როდესაც ქართული ლიტერატურა კიდევ ერთხელ უკვე რაღაცა აბსოლუტურად სხვა მასშტაბით უნდა წარდგეს ევროპელი მკითხველის წინაშე და ძალიან დიდი საპასუხისმგებლო და კარგად დავსაორგანიზებელი და ესეთი წელი გველოდება. ახლა ძალიან მოკლედ რომ შევაჯამოთ, როგორ გონიათ რა შედეგები ექნება ქართული ლიტერატურისთვის ამ ფესტივალს? ფრანკფურტს უკვე? ფრანკფურტზე არა, ავტორთა კითხვის თვეზე ვამბობ. ну შედეგები შეიძლება იყოს კონკრეტული თქვა იგივე ბესოს შემთხვევაში ეგრე ითარგმნება ნუსხების შემთხვევაში და ჩემზე და ჩემს ერთ წიგნზედაც არის საუბარი ანუ უკრაინაში რომ თქვა ლექსების კრებული ითარგმნოს ესეთი ამაზეც არის საუბარი ეს კონკრეტული შედეგები ეს არის ნუ ახლა ქვეყნისთვის რა შედეგებიც მოიტანა თქვა ის რომ ჩავედით და ვთქვით ის რანაირია დღევანდელი საქართველო და არა სტალინი და არა საბჭოთა კავშირი, არა ჩუქჩა და არა რაღაცა კიდე. თქვათ მოკლედ ეს რომ ხალხმა დაგვინახა ცოცხალი ადამიანები. 30 ცოცხალი ადამიანი დაგვინახა. ჩვენ დავინახეთ ისინი. დავინახეთ რანაირია ევროპის ეს ნაწილი, კონკრეტულად ეს ქვეყნები და ნუ რაღაც გამოცდილებას წამოვიღეთ. ახლა მიუხედავად იმისა, რომ თითქოს აი ახლა ვიცით ეს ევროპა და ვიცით საერთოდ ჩვენ უფრო ვიცით ვიდრე იმათ ჩვენი ამბები იციან. აღმოჩნდა რომ მაინც არა რა ყოველთვის ყველგან აწყდები რაღაცა სიახლის ყოველთვის ყველგან აწყდები რაღაცა უცნაურობას ხანახან სამშობლოსაც კი პოულობ ამ შენს საზღვარგარეთში იმიტომ რომ ზუსტად ისეთ ქართულ სიტუაციას აწყდები რომ ვაიმედე და ახლა შენ კარპატების სოფლები ძალიან მიმშობია სხვათა იმერეთს გავდა რაღაც ის ბორჯომში ხوار გამოგვიძა რაღაცა ეგეთი ვიყავი ხანახან ესეთი რაღაცა მოკლედ ანუ ჩვენ გამოვიღეთ გამოცდილება, ну, შედეგები შეიძლება და კიდევ ცოტა უფრო მეტი მე დამაკდა სიმართლე გითხრათ, აი თვითონ საქართველოში ამ ამბის გაშუქება. ანუ ეს ამბავი შეიძლება და კიდევ უფრო კარგად საქართველოს გამოეყენებინა პიარისთვის, იმიტომ რომ კიდევ როდეს დაგვიძახებენ ასე ახლა საპატიო სტუმრად კაცმა არ იცის და ახლა ну, შეიძლება და უფრო ცოტა კარგად გამოყენება. ну
შემთთვის მაგალითად მართლა ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ვროცლავში მაგალითად ცოცხალი ჯაჭვი რაღაცა ჩააბეს, ზუსტად ის იყო სტუდენტებმა რომ გააპროტესტეს. აუ, მე არ გამიმართლა რაც მე პროტესტი და ქვისროლა მიყვარს და მაინც მაინც არ მოხვდი. და რაღაცა ყველა ესე ადგა და ძალიან მანდ ვერ მოხვდი ხარი დაგვიჭირეს და რა თქმა უნდა ყველგან იგრძნობოდა ეს განწყობა და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი გადაცემა თანდათან დასასრულს უახლოვდება. მე გაგახსენებთ რაზე ვსაუბრობდით, ალბათ გახსოვს, მაგრამ მაინც ავტორთა კითხვის თვეზე, ესეთ ფანტასტიკურ ფესტივალზე, რომელიც ევროპაში გაიმართა და რომლის სტუმარი ქვეყანა იყო საქართველო. და ამ თემაზე ვსაუბრობდით წერლებთან ერთად, ბესო ხვედელიძე, თოფურია და ბექა ქურხული და დიანა ანფიმიადი გესაუბრებოდნენ ამ თემაზე. გადაცემა გამეორდება, გადაცემის განმეორებით მოსმენა შეგიძლიათ კვირას 17 საათსა და 10 წუთზე. გარდა ამისა, შეგიძლიათ შეხვიდეთ საიტზე რადიო 1G და იქ მოისმინოთ გადაცემის ჩანაწერი. ეს იყო გადაცემა თავისუფალი ლიტერატურა საზოგადოებრივ რადიოზე და გადაცემის პროდიუსერი არის კეთი ჯეჯიშვილი. დიდი მადლობა ყურადღებისათვის და დიდ წარმატებას გისურვებთ თქვენს, ჩვენს მსმენელებს და მკითხველებს და რასაკვირველია ქართულ ლიტერატურას. დიდი მადლობა. მწერლებს და მსმენელებს. თავისუფალი ლიტერატურა